30% მეტი დაფინანსება წინას საარჩევნო პარტიებს, რომელთა სიის ყოველ ათეულში სამი ან მეტი განსხვავებული სქესის ადამიანი მოხდება. ინიციატივა ჟურნალისტებს ზაქარია ქუსნაშვილმა გაასნო. პარლამენტში მისი განხილვა უკვე მიმდინარეობს. Შუმცირეს სამი ხალბატონი უნდა შეიყვანოს პარტია საარჩევნო სუბიექტთან თავის პარტიულ სიაში, პარტიული სიის თითოეულ ათეულში, რომ მას წარმოეშვას უფლება 30% მეტი დაფინანსება მიიღოს, ვიდრე ჩვეულებრივად იღებს. დღეს მოქმედი რედაქციისთვის არის 10% მეტი დაფინანსება, რაც არ აღმოჩნდა მასშტაბირებელი ფაქტორი იმისათვის, რომ ქალების მონაწილეობა საჯარო პოლიტიკაში უფრო უზრუნო ყოფილიყო. Პროექტის პარლამენტში გატანაზე ინიციატორებთან ერთად თამას კრავეაშვილიც მუშაობდა. ის მიიჩნევს, რომ ინიციატივა შაშანდელთან შედარებით პოლიტიკურ პარტიებს უფრო მეტ სახარისებას მისცემს. მისი თქმით, პირობის შესრულების შემთხვევაში პარტია სახელმწიფოსგან დაახლოებით 100,000 ლარით მეტს მიიღებს. გარდა იმისა, რომ აქ დაფინანსება გაიზარდა და ეს წამახალისებელი არის საარჩევნო სუბიექტისათვის, აქ კიდევ არის ერთი ნიუანსი, რომელსაც შეიძლება ბევრი არ აკვირდება, მაგრამ ორგანული კანონის თანახმად საარჩევნო ადმინისტრაციაში, ანუ ცესკოში, ოლქში და კიდევ ქვემოთ საარჩევნო კომისიებში, კომისიის წევრი ყავს იმ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც იღებს ყველაზე მეტ დაფინანსებას. პარტია ახალი მემარჯვენეები ერთ-ერთი იყო იმ ორიდან, რომელმაც შარშან საარჩევნო კანონში შეტანილი ცვლილებები გაითვალისწინა. მანანა ნაჭყებიას თქმით, ფინანსური სტიმულირება ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა. მისივე განმარტებით, ქალთა პოლიტიკაში ჩართულობისათვის შესაბამისი გარემოს შექმნა აუცილებელია. ქალი ზოგადად პოლიტიკაში ახდენს პოლიტიკის ჰუმანიზაციას, გარდა ამისა ამასა კიდევ სხვა უამრავი პლუსი, მათ შორის ქალმა ყველაზე კარგად იცის და ყველაზე სენსიტიურია სოციალური თემების მიმართ, რომელიც ჩვენ ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, და მე ვფიქრობ, რომ ქალების ყოფნა პოლიტიკაში საკრებულოების დონეზეც, პარლამენტის დონეზეც ხელშეუწყობს იმას, რომ ჩვენი სოციალური პოლიტიკა იყოს ბევრად უფრო გამჭვირვალეც და ბევრად უფრო ეფექტურიც. ასევე ქალების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია კონფლიქტების მოგვარებაში, ზოგადად პოლიტიკური საკითხების დელეკატურად გადაწყვეტაში. უპრეცედენტო წინ გადადგმული ნაბიჯი, ასე უწოდებს ინიციატივას რუსუდან კერვალიშვილი. მისი თქმით, აღნიშნულის შემდეგ პარტიათა შიდა დემოკრატიული პროცესები უფრო გამჭვირვალე გახდება. პოლიტიკურ პარტიებში ქალები ამ ცვლილებების შემდეგ გაცილებით უფრო ხაზგასმული იქნება მათ მიმართ პოლიტიკური პარტიის პოლიცაბჭოები, ლიდერები, და ისინი შეამჩნევენ ბჭყალებში დაინახავენ იმ ადამიანებს, რომელიც მათი პარტიის საგანძურს წარმოადგენენ. და ესენი არიან ის ქალები, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება პარტიული სამუშაოს შესრულებისას. ყველა პარტიას საქართველოში ყავს შესაბამისად ესეთი ადამიანები. მოსაზრებას არ ეთანხმება თამარ აბრამიშვილი. ქალთა განათლებისა და ინფორმაციის საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ ცვლილებები საარჩევნო კოდექსში მხოლოდ დეკლარაციის სახეს მიიღებს. მისი თქმით, აღნიშნული ხელისუფლებას საერთაშორისო ორგანიზაციებისათვის საჩვენებლად სჭირდება. გავსი ინიციატივები ძნელი არ არის მიხვდე, რას ემსახურება. ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ სათქმელი გქონდეს რა. ახალისებასთან ერთად უნდა იყოს დავალდებულება. აი ისევე როგორც წამყვანი ევროპული ქვეყნები გვაძლევენ ამის მაგალითს. მაგალითად საფრანგეთს კონსტიტუციის დონეზე აქვს აღიარებული, რომ არღებულობს პოლიტიკური პარტიის მიერ წარდგენილ სიებს, თუ მას არ აქვს სწორედ 50-50. ანუ დაბალანსებული სია თუ არ აქვს. ესმის საერთოდ მას უფლება მიიღოს არჩევნებში და ეხა მე დაჟჯის მომხრე არა ვარ, მაგრამ მომხრე ვარ იმისი, რომ პოლიტიკურმა პარტიამ გაიაზროს. საარჩევნო კანონის აღნიშნული ცვლილებები პარლამენტში პირველი მოსმენით უკვე გავიდა. მისი მეორე მოსმენა 25 ივლისსაა ჩანიშნული. საზოგადოების ნაწილი მიიჩნევს, რომ პოლიტიკაში გენდერული კუთხით არსებული ვითარების გათვალისწინებით ამ ეტაპზე აღნიშნული ნაბიჯი უფრო კმედითი იქნება. Репортажи მომზადდა პროექტ გენდერულად სენსიტიური ინფორმაცია გენდერული თანასწორობისათვის საქართველოსში ფარგლებში, რომელსაც ხალხთა საინფორმაციო ცენტრი ფონდის კვინა ტილკვინას ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს.